გამარჯობა ჩვენო მეოთხე კლასელებო. უკვე მეორე გაკვეთილი გვაქვს ტელესკოლაში. ჩვენი პირველი გაკვეთილის თემა იყო სამშობლო პოეზიაში. დასაწერად კი შევარჩიეთ ნაჩუქარი წიგნი. ამ ორმა საკითხმა გადამაწყვეტინა დღეს გალაქტიონ ტაბიძის ერთი ლექსის ნაწყვეტი წაგიკითხოთ. სამშობლო, მარად ვსასოვარი, ჰა ჩემი ჩანგიც სწორუპოვარი, ჰა ჩემი გულიც რადგან მგზოვარი, ყველას რაიმე აქვს სახსოვარი. აი, თავის სამშობლოს მიუძღვნა საკუთარი პოეზიაც და გულიც. ჩანგი ამ ლექსში პოეზიის სიმბოლოა. თქვენ წინა გაკვეთილზე მოისმინეთ, რომ პოეზიის ენაზე ვაზი იქცა სამშობლოს სიმბოლოდ. დაიმახსოვრეთ ასეთი სიმბოლოები, იმიტომ რომ თქვენ ხომ კარგი მკითხველები უნდა გახდეთ და შემდეგ როცა შეგხვდებათ, ამოიცნობთ და დიდ სიამოვნებას მიიღებთ ლექსით. ძალიან მაინტერესებს, როგორ შეასრულეთ დავადება. მე განზრახ არ გთხოვეთ თქვენ წინა გაკვეთილზე ტელესკოლაში გამოგეგზავნათ თქვენი ნაწერი ნაჩუქარი წიგნი, იმიტომ რომ მოდით დღეს ერთხელ კიდევ გადავავლოთ თვალი სწორად, მართებულად თუ გვაქვს ნაწერი. ალბათ ცხრობითი წინადადების ბოლოს წერტილი არ დაგავიწყდებოდათ. რა თქმა უნდა, აბზაცით დაიწყებდით წერას. მე წარმოვიდგინე, რა შეცდომებს უშვებენ ხოლმე და ერთი წინადადება მაქვს მომზადებული, რომ ჩვენ ერთად ვიპოვოთ და გავასწოროთ შეცდომები. აი, მაგალითად ასეთი წინადადება. ჩვენ მეგობარს საჩუქრად სალამურას თავგადასავალი მივუტანეთ. აი, ვხედავ, უკვე ვხედავ, რომ თქვენ შენიშნეთ აქ შეცდომები და ალბათ ერთ-ერთი ის არის, რომ წიგნის სათაური არ არის ბჭყარებში ჩასმული. არჩილ სულაკაურის ეს მშვენიერი წიგნი, სალამურას თავგადასავალი შეურჩევიათ მეგობრებს საჩუქრად და თუ კი ამის შესახებ წერენ, მაშინ რა თქმა უნდა სალამურას თავგადასავალი ბჭყარებში უნდა ჩაისვას. იმიტომ რომ სათაური ნაწერში ბჭყარებით უნდა აღნიშნოთ. კიდევ არის აქ შეცდომები. დავაკვირდეთ, ჩვენ მეგობარს საჩუქრად მიუტანეთო. არ არის სწორი. აქ დონი უნდა იყოს. იმიტომ რომ ეს არსებითი სახელია. მოდით ახლა გრამატიკის ცოდნა დავიხმაროთ და ავხსნათ მიზეზი, რატომ არის ეს შეცდომა. არსებითი სახელი ქართულ ენაში შვიდნაირად იცვლის ფორმას, იბრუნვის. ზოგიერთ სხვა ენაში შეიძლება არ იყოს შვიდი ბრუნვა, მაგრამ ქართულს შვიდჯერ შეუძლია სახელის ბრუნება. საჩუქარი, საჩუქარმა, საჩუქარს, საჩუქრის, საჩუქრით, საჩუქრად, საჩუქარო. აი, სწორედ ამ მეექვსე ბრუნვაში ეს თანამიმდევრობა ასეა დაცული. დონი არის ად, უფრო სწორად, მაგრამ აი დონი აუცილებლად. დინარედ, წყაროდ, საჩუქრად, სწორედ ეს დონი უნდა იყოს. და წიგნიერი ადამიანი, განათლებული ადამიანი, სწორედ აუცილებლად დონს დაწერს არსებითი სახელის ამ მეექვსე. მას ჰქვია ვითარებითი ბრუნვა, ამას თქვენ შემდეგ ისწავლით. სათანადო ბრუნვაში. არსებითი სახელი სიტყვაც გვეუბნება რა მნიშვნელოვანია. მე შემიძლია ჩამოგითვალოთ არსებითი სახელები და თქვენ ნაწარმოებიც კი გამოიცნოთ, რავი გულისხმე. აი შევეცდები. ტყე, ფოთოლი, ვაზი, დელო, მამული და რა თქმა უნდა გამოიცნობთ ლექსი, პოეტი, იდია ჭავჭავაძე, ხომ? არსებითი სახელებია და ძალიან მნიშვნელოვანია წინადადებაში მათი სწორად
წარმოთქმაც და მით უმეტეს ჩაწერა. დავიმახსოვროთ. არსებითი სახელი ვითარებით ბრუნვაში. დ ბოლოს არტით, დონით მთავრდება. გახსოვთ რომ გთხოვეთ გავიმეოროთ 100-ა სახელები მეთქი. მე რომ თქვენ დ გითხრათ, შეიძლება კარგად ვერ გაიგონოთ და თანი გეგონოთ, მაგრამ როცა ვამბობ დონი, თანი უკვე თქვენთვის ცხადია რომელასოს გულისხმობ. კიდევ არის აქ ერთი შეცდომა. მიუტანეთ წერია. არადა უნდა იყოს მიუტანეთ. აქ სხვა მიზეზია. მიუტანეთ ზმნა არის. ჩვენ მიუტანეთ. ჩვენ კი პირველი პირის მრავლობითი რიცხვია და მისი ნიშანი ზმნაში ყოველთვის არის თანი, თ ბოლოს არტი. მიუტანეთ უნდა იყოს. ჩვენ მიუტანეთ, მიუძღვენით, მივართვით, ვესტუმრეთ, წავუკითხეთ, ყველგან იქნება თანი. ასევე მეორე პირშიც. თქვენ მიუტანეთ, მიუძღვენით, წავუკითხეთ. დავიმახსოვროთ ესეც, რომ ზმნას მრავლობით რიცხვის პირველსა და მეორე პირში აუცილებლად თანი, თ ბოლოს არტი გამოხატავს. აი ზმნა კი მართლაც უმნიშვნელოვანესი სიტყვაა მეტყველებაში. წინადადების ასაგებად ის მართლაც უმნიშვნელოვანესია. იმდენად რომ მე შემიძლია მხოლოდ ზმნებით გიამბოთ ამბავი. აი მაგალითად ასე. გაზაფხულდა. მოფრინდნენ. აჭიკჭიკდნენ. გაგვახარეს. ყველა ზმნა არის, მაგრამ თქვენ გაიგეთ რაც მოხდა. გასაგებია თქვენთვის რომ მერცხლები მოფრინდნენ, აჭიკჭიკდნენ და ზმნით ასე გამოვხატეთ აზრი. ჩვენ მეგობარ საჩუქრად სალამურას თავგადასავალი მიუტანეთ. ასე იქნება სწორი. ახლა დააკვირდით თქვენს ნაწერს. ხომ არ მოხდა რომ სადმე შეცდომით გიწერიათ ან არსებითი სახელი, ან ზმნა. და გაასწორეთ. როდესაც გადაიკითხავთ, შეასწორებთ საკუთარ ნაწერებს, მერე ესეც გამოგვიგზავნეთ ტელესკოლაში. დიდი სიამოვნებით წავიკითხავთ თქვენს ნაწერებს. გრამატიკის ცოდნა დაგვეხმარება, რომ მართებულად წეროთ. ამიტომ მივაქციე მე დღეს ყურადღება არსებით სახელსა და ზმნას. კიდევ მინდა ცოდნა გაგეღრმავოთ არსებითი სახელის შესახებ. არსებითი სახელები ქართულში ორ ჯგუფად არის გაყოფილი. ვინ და რა ჯგუფის არსებითი სახელები? რა, მამული, ვაზი, ტყე, ფოთოლი. ვინ, პოეტი, მკითხველი, რედაქტორი, მაყურებელი და ასე შემდეგ. ვინ ჯგუფის? მხოლოდ ადამიანს, ვინ შეკითხვა, მხოლოდ ადამიანს დაესმის ქართულში. სხვათა შორის ყველა ენაში ასე არ არის, მაგრამ ეს ქართულის წესია, რომ ვინ მხოლოდ ადამიანს მიემართება. ვინ გალობს? გალობელთა გუნდი. რა გალობს? შაშვი. აი ასე ვამბობთ ჩვენ ქართულ ენაში. ერთი დავალება მინდა გთხოვოთ შემდეგი გაკვეთილისთვის. რადგან ჩვენ ზმნების მრავლობით რიცხვს ყურადღება მივაქციეთ და გვინდა რომ ეს მიღებული ცოდნა გააზრებული რომ თანი არის მრავლობითის ნიშანი გამოიყენოთ თქვენ და სულ მართებულად წეროთ, მოდით ასეთი დავალება დავწეროთ, შევასრულოთ ასეთი სამუშაო. ჩვენი ამბავი დაწერეთ. აი თქვენი პატარა თავგადასავალი. მეგობრებთან თუ ახლობლებთან ერთად სად იყავით, რა გადახდათ და გვიამბეთ. დაწერეთ. არ დაგავიწყდეთ ის შეცდომები,
აღარ დაუშვათ, რომლებსაც ამ გაკვეთილზე ყურადღება მივაქციეთ. მე ერთხელ კიდევ შეგახსენებთ, რა სამუშაო დავგეგმეთ შემდეგი გაკვეთილისთვის. დაწერეთ ჩვენი ამბავი, გამოიყენეთ ზმნები პირველი პირის მრავლობით რიცხვში და გვიანბე რა გადაგხდათ ერთად. ასევე ხელნაწერი ჟურნალისტვის ასეთი დავადება შევასრულოთ. ორ-სამ გვერდზე განათავსეთ ქართული ანბანი და ასოთა სახელები, წარმოიდგინეთ, რომ ამას პატარებისთვის აკეთებთ და გააფორმეთ. შეგიძლიათ წინ პატარა ნახატი უძღოდეს სიტყვას და შემდეგ ეწეროს სათანადო სიტყვა. მოდით შევარჩიოთ ცხოველებისა და მცენარეების ლექსიკა, ბუნებაც რომ გავაცნოთ. აი მაგალითად, ასოზე ალუბადი, ან თუ ცხოველთა სამყარო შევარჩევთ, არწივი შეიძლება იყოს. ნახეთ, ზაზა აბზიანიძეს თავის ლექს ნახატებში წინ აქვს ჩახატული, მაგალითად, აი აქ თხუნელა და შემდეგ წერია სიტყვა. ესე იგი, ჯერ იქნება ასო, შემდეგ ფრჩხილებში ასოს სახელი და რაიმე სიტყვა ცენარისა და ცხოველის ლექსიკიდან ამ ასოზე. დიდი სიამოვნებით ვნახავ თქვენს ნამუშევარს და თუ ტელესკოლაში გამოგვიგზავნით, დავათვალიერებთ. გემშვიდობებით, მომავალ გაკვეთილს.